21-კაციანი ბორდის გადაწყვეტილებით პერსონა 2019-ის ტიტულის მფლობელები გამოვლინდნენ. ღონისძიება Grand Tbilisi Sheraton მეტეხი პალაცში გამართა. ყოველწლიური საქართველოს წარმატებული ადამიანების დაჯილდოების ცერემონიამ ტრადიციულად ჩვენი ქვეყნის 50 ადამიანს მხარი დაუჭირა და პერსონას ტიტული მიანიჭა. მათ შორის პროექტის უმაღლესი ჯილდო საუკუნის პერსონას ტიტული ლეგენდარულ მსახიობს თამარ სხირტლაძეს და პირველ ქართულ ჯაზმომ ღერალ ქალს გიული ჩოხელს მიანიჭა. ძალიან ბევრს აქვს იდეა ყველაფერი, მაგრამ ორგანიზაციას ვერ აკეთებენ. ეს არის უდიდესი ნიჭი, დიდი მადლობა, რომ მე დამიმახსოვრეთ და დამაფასეთ, დააფასეს ჩემი შემოქმედება და მე უფრო მეც გავაკეთებ რა საკურველია და თქვენც უფრო მეც გავაკეთებ. Persona 2019-ის ტიტული ასევე მიიღეს ადამიანებმა განათლების, მედიცინის, ბიზნესის, კულტურის და სამოქალაქო სექტორის განვითარებისთვის. პროექტის ფარგლებში ემიგრანტებით დაჯილდოვდნენ ლევან დუმბოვსკი და ლამზირა ხაჭაპურიძე, რომლებსაც პერსონას ტიტული უცხოეთში ქართული კულტურის პოპულარიზაციისთვის გადაეცათ. ხოლო 50-ვე გამარჯვებულმა ესთეტიკ აკადემიისგან და ნეილ გარდენისგან თავის მოვლის პროცედურების სასაჩუქრე ბარათები მიიღეს. კონკურსმა ჩაიარა არაჩვეულებრივად და სასიამოვნო იყო იმ 50 პერსონას შორის გამორჩეული პერსონების დაჯილდოება. რაც შეეხება ბორდის წევრობას, ეს ყოფილა ურთულესი მისია, იმიტომ რომ შემოსული უამრავი სამოტივაციო წერილიდან ძალიან გაგვიჭირდა საუკეთესოების არჩევა. ძალიან მომწონს დღევანდელი საღამო, წარდგენილი როა განათლების სისტემაში შეტანილი განსაკუთრებული წვლილისათვის. ჩემთვის ძალიან დიდი პატივია ამ სტატუსის მიღება. ყველას ვულოცავ ამ ღირსშესანიშნავ ჯილდოს და ვუსურებ წარმატებებს. მე ვგვდაწილად ეს ბედნიერება, რომ ბორდმა დამაჯილდოვა პერსონა 2019 წლის ტიტულით. ეს ჩემთვის მართლაც დიდი ბედნიერება, მოულოდნელი იყო ჩემთვის ეს აღიარება, თუმცა მინდა გითხრათ, რომ ეს არის უზარმაზარი პროექტი თავისი სამოქალაქო კუთხით თუ შევხედავთ იმ მასშტაბიდან გამომდინარე, რომ საზოგადოების უდიდესი ნაწილი თვალყურსადენებს ამას და არ არის კონკრეტულად ერთი ლოკაცია. უკვე 6 წელია, რაც პროექტის იდეის ავტორი და დირექტორი ჟურნალისტი იოსებ კავკავაშვილი გახლავთ, ხოლო ბორდს პუბლიცისტი ინგა სიორიძე ხელმძღვანელობს. მე ფიქრობ, ეს ადამიანები მართლა არიან ღირსეული ადამიანები. ეს პროექტი უკვე 6 წელი ტარდება საქართველოში და უფრო მეტად და მეტად პოპულარული ხდება და რაც ყველაზე მთავარია ამ პროექტისთვის, დღემდე 6 წლის განმავლობაში სტაბილურად ტარდება და მოყვება საზოგადოების უდიდესი ნდობა და მხარდაჭერა და მედიის მხარდაჭერა, რაც ერთ-ერთი მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ საზოგადოებას ეს ადამიანები ვაჩვენოთ. ეს არის ძალიან შრომატევადი საქმიანობა და ძალიან რთულია, როდესაც 1500 საინიციატივო წერილიდან გამოავლენ 50 საუკეთესოს, როდესაც შეიძლება ესეთი საუკეთესო ადამიანი მხოლოდ ერდუბანში ცხოვრობდეს. მადლობა ღმერთს, დღეს განსაკუთრებულია დარბაზი, აი სავსე არის ემოციებით, სიყვარულით, სიხარულით ყოველს ვულოცავ და მთელ საქართველოს ვულოცავ დაჯილდოების ცერემონიალის დღეს. პერსონა 2019-ის ტიტულის მფლობელები უკვე გამოვლენილია, თუმცა პროექტი ამით არ სრულდება. ის ტრადიციულად 2020 წლის ბოლოსაც დაასახელებს გამარჯვებულებს.